already. That started from the first day. We're here all days, all nights. ჩვენ ვაპროტესტებთ ისუ კანონს, ვაპროტესტებთ იმ ძალადობას, რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში და ყველაფერს იმას ვაპროტესტებთ, რაც თავისუფლებას გვესხმებს. I'm a student, a med student. I'm studying in Germany, but basically I grew up here. And I decided to come here for the demonstrations that have been going on here for a month. I don't know what to say about like the reason why I'm here, because I feel like it's already clear at this point. Like this law that our government is trying to introduce to our constitution is in itself wrong and in itself Russian and oppressive. And I think that the majority of the society has already understood it very well. Not only the law, but also like the consequences of it. იცით რა, მე ვიყავი დაახლოებით 7 წელი ამერიკაში და მე ნახე რა არის თავისუფლება, მე ზუსტად ნახე რა არის დემოკრატია. მე დღემდე ძალიან ბედნიერი ვარ ამ რომ ვიყავი იმ ქვეყანაში და დავინახე ხალხი როგორ ცხოვრობს, როგორ იცავს პოლიცია ამ ხალხს, როგორ იცავს კანონი ამ ხალხს. მე ძალიან მადლიერი ვარ ამ ქვეყნის, რომ დამანახეს თუ რას ნიშნავს, როცა კანონი და მთავრობა პატივს ცემს თავის მოსახლეობას. და მე მინდა, რომ ზუსტად იგივე მთავრობა ყავდეს ჩემ სამშობლოს, ჩემ ქვეყანას, ჩემ ხალხს. მოკლედ ჩვენ ვაპროტესტებთ რუსული კანონის შემოღებას საქართველოში, რაც მიიღო მთავრობამ სამწუხაროდ ბევრი მოწოდების შემდეგ. ჩვენ მეუღლეები, ანუ ცოლქმარი ვართ და მთელი ოჯახით აქავართ ხოლმე, იმიტომ რომ ეხა შვილი დატოვებული იყო სახლში. შვილი 6 წლის არის. The more people they arrest or beat, the more people come out. The protest won't stop because the people are angry. ალბათ მე პირადად რაც აქციები დაიწყო 12-ზე მეტი, აკვე ყოველდღე აქ ვარ. ერთი დღე არ ჩამიგდია, ყოველდღე მოვდივართ. ალბათ იმის გამო, რომ იმის გამო ალბათ, რომ უბრალოდ 12-ზე მეტი აქ დგავართ და რაღაც მხრივ დავიღალეთ კიდევაც და არ გვინდა რომ ეს დაღლა ვაჩვენოთ. ფორმა არის ერთ-ერთი დროის გაყვანის უბრალოდ ჩემი აზრით რა. ვიცით, რომ კიდევ დიდი ხანი მოგვიწევს საღდგომას ავარაუდოთ, ვერ თობით უბრალოდ ამ აქტივობით. Why here? This place is like our most because of the 9 April, if you heard about that, it's some kind of a place that we always protest and we're trying to say our words and what our heart's going to say. So since Georgia, we were always trying to get to this point that is Europe. So we love freedom, we love our country, and that's the main thing. We love unity, we love freedom, and we love Georgia. Basically, today was also like an extra protest, like a demonstration from the side of like anyone who's working in the medical field, like doctors,
nurses, like residents, so on and so forth. And this is basically like a reference from one of the Georgian movies. This person on the right is the oligarch Bidzinaus Ivanishvili, who is the ruler of the Georgian dream of our government, basically. And this guy is just like plays a psychiatrist in the movie, and the text goes like, oh, so now I see I'm starting my psychiatric practice at this point, referring to Bidzina Ivanishvili, since his decisions at this point are not quite compatible with a healthy mental state. No one will accept Russian influence in Georgia. No one never will accept it. Сул პირველად რომ დაიწყეს დარბევა ჩვენ მარტში წინა წელსაც ვიყავით აქ და მაშინ მოუყევით ძალიან ესეთ დარბევაში სადარბაზოში შემოგვიგდეს ცრემსადენი გაზი მაშინ გაგვაფრთხილეს მაგრამ წელს რომ დაიწყო დარბევა პირველი მანო გაფრთხილება არ ყოფილა და შემდეგ ჭეჭყაში მოუყევით გავიქეცით თუმცა ვამაგრებდით მაინც პოზიციას ჩვენ ყველა ვინც აქ ვიყავით არ ვიშლებოდით ყოველი დარბევის შემდეგ როგორც კი გაზი შლებოდა და სუნთქვა ხდებოდა შესაძლებელი უკამბრუნდებოდით. ქონდათ რამე აღჭურვილობა? კი, ყველაფერი ხონდა, თუმცა მაინც ბოლომდე არ გვიცავდა ეს აღჭურვილობა. ყველაფერს მზად ვიყავით. ქონდათ ეს სუნთქვის პრობლემები? კი, რას განიცდით ეს რომ ამიხსნით? ანუ მე ძალიან მიჭირდა სუნთქვა და კონცენტრირებაც და ნუ რა თქმა უნდა თვალებიდან გიჭირს თავიდან ვერ ხედავ. ხედველობა გიჭირს და სუნთქვის პრობლემები და კონცენტრირებაც რაღაც სანამ რაღაც პერიოდი არ გავა ძალიან მიჭირდა. თუ მითუმეტეს გვეკეთა რა ეკიპირება, აი წინაღების ათვალები, ყველაფერი აბსოლუტურად, მაგრამ მაინც ბოლომდე არ არის. ნამდვილი ხანი ეყავით ესე ცუდად? Шаршан ერთი კვირა ძალიან ცუდად ვიყავი და წელს რამდენიმე საათში უკვე კარგად ვიყავი. იმიტომ შაშენ არ გქონდა. ამასე მაინც დაბრუნდით მე რეაქცია. მაინც დაბრუნდით. მაინც დაბრუნდით. ჩვენ ნუ სახლში წასვლას ჯერჯერობით არ ვაპირებთ რა. ყოველდღე აქ ვიქნებით. So far personally I have not experienced that, but I know like dozens of my friends that have experienced that or no friends that have gotten through that experience, and let me tell you, it's horrible. And they almost have like PTSD-ish situations because of it, and they're even though they have this traumatic experiences, they still come out. Like they still stand outside and they still raise their voice against it. Yeah. ქართული ხალხი არ გაჩერდება. ქართულ ხალხთა ოდითგანვე ისტორიიდან მოყოლებული დღევანდელი ბრძოლებში განმოდ. სიეს ტერიტორია სიცხეს მოპოვებულია. ნებისმიერ გოჯა მიწა არის საქართველოს ხალხის სიცხეს მოწყული. აი ამიტომ თავში აკლევენ და ბოლომდე მიიყვანენ ამ გამარჯვებას. მე ბოლომდე ვიქნები სანამ პიშის ული მიდგია. აი დავუტოვე ბანდერძად ჩემს შვილებს იბრძოლებ ბოლომდე. აი ესე